მე ქალაქი ვარ, ბევრი რამ მინახავს, იმდენი რომ ზოგჯერ თავადაც მიკვირს, რამდენ ისტორიას ვიდევ, რამდენ ხმას ინახავს ქუჩა, რამდენ ცხოვრებას იტევს ერთი ფანჯარა. მე მახსოვს ადამიანები, რომლებიც აქ თქვენამდე იყვნენ, მახსოვს მათი ნაბიჯები, მათი სიცილი, მათი შიში, მათი მოლოდინი, მახსოვს დღეებიც, მაგრამ ზოგი დღე სხვანაირად მახსოვს, როგორც საკუთარი გულისცემა. 26 მაისიც ასეთი დღეა. მახსოვს ის დილა, ჰაერში რაღაც შეიცვალა. თითქოს სიტყვას ელოდნენ, რომელსაც საუკუნეები აგროვებდნენ. მახსოვს სახეები, ზერა, რომელშიც იმედი და გაურკვევლობა ერთად ცხოვრობდა და მახსოვს განცდა, რომ იმ დღეს ადამიანები საკუთარ თავს უბრუნდებოდნენ. მას შემდეგ ბევრი წელი გავიდა, ბევრი რამ შეიცვალა. ომიც ვნახე, დაკარგვაც, დაბრუნებაც. ისინიც ვნახე, ვინც მიდიოდნენ და ისინიც ვინც რჩებოდნენ, ხედავდი, როგორ იზრდებოდნენ შვილები, რომლებიც თავიანთი მამების ისტორიებით ცხოვრობდნენ, როგორ ატარებდნენ ადამიანები იმას, რისი წაღებაც დრომ ვერასდროს შეძლო, თავისუფლებას. მე ქალაქი ვარ და ვიცი, რომ თავისუფლება მხოლოდ დროშა არ არის, არც სიტყვა, არც ზეიმი. თავისუფლება ის არის, რაც ადამიანებს ყველაზე მძიმე დროსაც არ ავიწყდებათ. რაც თაობიდან თაობას ჩუმად გადაეცემა, როგორც ოჯახური ამბავი, როგორც ლოცვა, როგორც სახელი. დღესაც, როცა ჩემს ქუჩებში დადიხართ, თქვენ მხოლოდ საკუთარ ნაბიჯებს არ ატარებთ. თქვენთან ერთად დადიან ისინიც, ვინც აქამდე მოვიდნენ. ვისაც სჯეროდა, ვისაც უყვარდა, ვისაც უნდოდა, რომ ეს დღე დამდგარიყო. მე მათი ხმები ჯერ კიდევ მესმის, რადგან ქალაქებს ერთი განსაკუთრებული თვისება გვაქვს. ჩვენ არ გვავიწყდება. მე ქალაქი ვარ და მახსოვს 26 მაისი.